დღეს ხოჭოების შესახებ იქნება გამოკითხვა, მაგრამ არ შეგეშინდეთ. მე მივხვდი შენ რა ზღაპარაკს. მივცეთ მინიშნება მაყურებელს, ხოჭოების შესახებ იქნება გამოკითხვა და თანაც მუსიკალური და ალბათ ამით ყველაფერი ნათელია. მოდი ვნახოთ ეს უნდა იყოს. ცნობილი 4 ხოჭოს შესახებ იქნება რამდენიმე კითხვა ქუჩაში და ვნახოთ ქუჩის გამოკითხვა. რომელიც ცნობილი მუსიკალური ჯგუფი შეიქმნა ლივერპულში. ბიტლზი. სად? არ ვიცი, ფეხბურთი არ ვეგუწყვეტი. ხაი, მე არ ვიცი. ბიტლზის რომელი წევრი იყო ცაცია? არ ვიცი, აშკარად, არ ვიცი. ეგ უკვე აღარ მახსოვს, შვილი ბიტლზებიდან ცაცია რომელი იყო. არ ვიცი. ოლ მაკარტნი. შეგიძლიათ ჩამოგვითვალო ბიტლზის წევრები? ახო, ვიცი, კამერა უნდა ჩართო და მე რა უნდა იმას სამეთქი. არ ვიცი. ჯონ ლენონი, პოლ მაკარტნი, რინგო სტარი და ჯორჯ ჰარისონი. რას ნიშნავს ქართულად ბიტლზი? არ ვიცი. აუ, რართული კითხვია, წავედი. ჯგუფი იყო და ქართულად ასე ახსნა არ ვიცი. ხოჭო. ბიტლზის რომელი ცნობილი სიმღერა ეძღვნება საბჭოთა კავშირს? Back to the USSR. ვერგეთ. არ ვიცი. საბჭოთა კავშირს? არ მგონია რომ მიეძღვნა. ცნობილი ბრიტანული ჯგუფი ბიტლზი მართლა ხოჭოებს ნიშნავს და სხვათა შორის შეცდომი წერია, იცი? გრამატიკული შეცდომა არის ბატლეს ხო იწერება და არის ბიტლსი ნამდვილში. მოგლედ 1960 წელს ლივერპულში შეიქმნა თავდაპირველი წევრები იყვნენ: ჯონ ლენონი, ჯორჯ ჰარისონი, მაკარტნი, პოლ ბესტი იყო ერთი დრამერი რინგო სტარამდე და სახელი დამოუწყეს სიუ კლიფი, რომელიც ბასზე იყო. მერე ჩამოყალიბდა AES ახლა როგორც ხედავთ დაემატათ მაკარტნი და რინგო სტარი, ჯორჯ ჰარისონი და ჯონ ლენონი იყვნენ. ესე იგი საბჭოთა კავშირის ეძღვნებოდა სიმღერა Back to USSR. და რა შეეხება ცაცია წევრს, ის იყო პოლ მაკარტნი. კი ბატონო. ბიტლზი აღიარეს 20 საუკუნის ყველაზე წარმატებულ ჯგუფად, როგორც შემოქმედებით ისე კომერციული მხრიდანაც და